πάρει. Α, πόσα მოხარული ვარ, რომ აი ამ ისტორიულ ადგილზე, ბებრის ციხის ფონზე, ქალაქ ცხეთაში დღეს გამწვანების აქცია, რომელშიც ჩართულები არიან ჩვენი თანამშრომლები, ადგილობრივი მუნიციპალიტეტის გამგეობის დეპუტატი, ადგილობრივი წარმოდგენილი მაჟორიტარი, ასევე ჯარისკაცები, რაც ძალიან მთავარია. და ეს არ არის გამონაკლისი. ჩვენ ეხლა გვაქვს ინტენსიურად ღონისძიებები ცალკეულ რეგიონებში. და ამ ყველაზე მთავარი რაც არის, ადგილობრივი მოსახლეობას ინტენსიურად ვრთავთ ამ პროცესში. 21 საუკუნეში და დღევანდელ სოფლიოში გარემოს დაცვის პრობლემა ერთ-ერთი მთავარი სტრატეგია სოფლიოს მოსახლეობისათვის. ჩვენი სამინისტრო და კონკრეტულად ჩვენი ბატალიონი და ჩვენი ბრიგადა აქტიურად არის ჩართული მსგავს ღონისძიებაში და დღევანდელი ჯარისკაცები, რომლებიც აქიმყოფებიან სიხარული ღებულობ მონაწილეობას, რომ გაამწვანონ ბუნება და დაუტონონ ჩვენ შვილებზე შთამომავლობას, ხო ჯამთელი, ჯანსაღი გარემო და საქართველო.